Паинтересовдат Махмадиан Месхабис сакетхеби мати репатриациис процесси როგორ მიდის მოგეხსენებათ მე გახლავართ ასევე შესაბამისი კომისიის თავმჯდომარის მოადგილე და აქ მიმდინარე პროცესებს ჰქონდა საუბარი და ქვეყანაში მიმდინარე სხვა საკითხების კოჰაბიტაციის შედეგ ოკუპირებულ დაქვემდებარებაზე ნაკლებად იმიტომ რომ ეს მათ უფრო აინტერესებს საკითხები სადაც უშუალოდ მთავრობა უშუალოდ მოქმედებს ზემოქმედებს რაღაც პროცესზე ქონდა საუბარი უცირესობებთან დაკავშირებულ პრობლემებზე მარცხაჯულების ხარვეზე დაგეთ კომისიაზე და იმ განცხადებებზე რომელიც საქართველოს პროკურატურაში არის შესული საკუთრებასთან დაკავშირებით და მთავრობის პოზიცია რომ არ უნდა მოხდეს გარკვეული საქმეების გადახედვა და კომპენსაცია გარკვეულ საქმეებზე სასამართლო სისტემასთან დაკავშირებითაც იყო ასევე გარკვეული კითხვები და ამაზე ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ მათი ინფორმირება ასევე გარკვეული მასალებიც გადავეცით რომელიც მათ დაეხმარებათ იმაში რომ გქონდეთ სრული სურათი საქართველოს ადამიანებთან დაკავშირებით